ერთვეში აფხაზეთის ანალოგიური შეთანხმება ცხინვალთანაც გაფორმდება პუტინის თანაშემწე უკვე ოკუპირებულ რეგიონშია და სეპარატისტულ ხელისუფლებასთან ბოლო კონსულტაციებს გადის. რუსეთი ცხინვალს სამხედრო თანამშრომლობასთან ერთად ეკონომიკურ მხარდაჭერასაც პირდება. მოსკოვთან ხელმოწერილი დოკუმენტი კი დღეს ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პარლამენტმა ოფიციალურად დააკანონა. 23 მომხრე და 5 წინააღმდეგი ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტმა მოსკოვთან პარტნიორობის შესახებ ხელშეკრულების რატიფიცირება მოახდინა. ეგრეთ წოდებულ პარლამენტში დოკუმენტი პრეზიდენტის წარმომადგენელმა წარადგინა. გენჩისხრა ეროვნულ კრებაში დისკუსიის ფონზე წარიმართა. მე ადრეც მითქვამს და ისევ გავიმეორებ, რა საჭირო იყო ახალი დოკუმენტი. ჩვენ უკვე გვაქვს 2008 წელს ხელმოწერილი შეთანხმება, რომელშიც გარკვევითაა ნათქვამი, რომ მასში შესაძლებელია დამატებითი შესწორებები შეტანა. ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტისგან განსხვავებით, ცხინვალში რუსეთთან ინტეგრაციის დოკუმენტის დაჩქარებულად მიღებისთვის მზად არიან. ოკუპირებულ რეგიონში უკვე მეორე დღეა იმყოფება პუტინის თანაშემწე. ვლადისლავ სურკოვი რუსეთში არსებული ეკონომიკური კრიზისის მიუხედავად ცხინვალის ხელისუფლებას დახმარებას დაპირდა. ცხინვალის ეგრეთ წოდებულ პარლამენტში მოსკოვთან ინტეგრაციას თითქმის ერთსულოვნად უჭერენ მხარს. რუსეთსა და სამხრეთ ოსეთს შორის დადებული ხელშეკრულება ბევრ პრობლემას გადაჭრის, მათ შორის ორმაგი მოქალაქეობის საკითხსაც. ეს უკვე გაწერილია დოკუმენტში. რატიფიცირებამდე ეს აუბედითი საკითხი დოკუმენტურად დამტკიცდება. ცხინვალთან გასაფორმებელი ხელშეკრულება და ოკუპირებულ აფხაზეთთან უკვე მიღწეული შეთანხმება გაეროს უშიშროების საბჭოს წევრებმაც გააპროტესტეს. 2014 წლის შემაჯამებელ სხდომაზე, სადაც უკრაინისა და ჩრდილოეთ კორეის თემები განიხილებოდა, დიდი ბრიტანეთის, ლიტვისა და ავსტრალიის წარმომადგენლებმა რუსეთის პოლიტიკა გააკრიტიკეს. ჩვენი მეგობარი ქვეყნები და ძალიან კარგი, რომ ჯერ ეს ოთხია, ალბათ ეს მხარდაჭერები გაგრძელდება. ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მხარდაჭერა, ურღები. ეს არის დაგმობა იმ ხელშეკრულების და მისი უკანონობა, რასაც ჩადის რუსეთი ოკუპირებულ რეგიონებთან მიმართებაში, და ეს არის საფრთხე როგორც ქვეყნისთვის, ასევე რეგიონალური მასშტაბით და არამხოლოდ რეგიონული საფრთხე მთელი ევროპისთვის. სურკოვის ცხინვალში ვიზიტ კომენტარები მოხო პარლამენტშიც. გაგრძელდება ალბათ ეს პოლიტიკური ჭიდი, რომელსაც მოყვება ძალიან სერიოზული ეკონომიკურ სფეროში დასავლეთისა და რუსეთის დამოკიდებულება და ფიქრობ რუსეთს მხოლოდ თუ დააზიანებს. ხელისუფლებისგან კიდე უფრო მეტ აქტიურობას ელოდება ოპოზიცია. ჩვენ ვავრცელებდით ხელისუფლებას, რომ არ ქონოდათ ეს ილუზია რაღაცნაირი ურთიერთობების დალაგებისა რუსეთთან, იმიტომ ეს არის გამორიცხული, რუსეთს აქვს თავისი წყობრი, აგრესიული გეგმა მეზობელ ქვეყნებთან მიმართებაში და აფხაზეთის მერე ახლა უკვე სამხრეთ ოსეთის ჯერი დადგა. ოკუპირებული ცხინვალი მოსკოვთან ამ ხელშეკრულების გაფორმებას 2015 წლის დასაწყისში გეგმავს. ოკუპირებულ აფხაზეთთან მიღწეულ შეთანხმებას კი სახელმწიფო სათათბირო წლის ბოლომდე უყრის კენჭს.